მაგნები აქეთ რო არ მოდის, მაგნები შედის იქ. უნდა გეხვეწები არ მოგვადარე ახლა რომ იქ გვინდა მისვლა ის არ მოდის ვაო. ვიცი არ გვინდა არ გვინდა შევიდეს იქ მაგრამ მე ვარ ხმა მე კი არ მინდა გადავსწრებ. რადია უჩხუბო ბაბა რაზმიკეტა მოგესალმებით ბათუმელების ლაივში. თქვენ ხედავთ ახლა საპროტესტო აქციის მონაწილეებს, რომლებიც შეიკრიბნენ ბათუმში სასტუმრო შერატონთან. მათი შეჩერება სცადეს სამართალდამცველებმა, თუმცა მიზეზი არ დაუსახელებიათ რატომ და აქციის მონაწილეები წავიდნენ სასტუმრო შერატონთან, სადაც დღეს საერთაშორისო კონფერენცია იმართება საქართველოს ევროპული გზა, რომელსაც ესწრებიან როგორც საქართველოს პრეზიდენტი, ასევე უკრაინის პრეზიდენტი და მოლდოვას პრეზიდენტი, ასევე და ამ კონფერენციას ესწრება ასევე ევროსაბჭოს პრეზიდენტი შარლ მიშელი. აქციის მონაწილეებს სხვადასხვა გზავნილი აქვს. ერთ-ერთი გზავნილია საქართველოს ადგილი ევროპაშია. ქართველი ხალხის ისტორიული არჩევანი ევროპა. აქციის მონაწილეებს უჭირავთ ასევე უკრაინის და მოლდოვას დროშები. ეს არ არის დემოკრატია. ერთი დემონსტრანტი ამ ტრანსპარენტით ჩაგვიარა და გაკრული ქონდა ლაშქარავას სურათი. ეს ის ოპერატორია, რომელიც 5 აპრილის ძალადობრივი აქციის შემდეგ დაიღუპა. დღეს სასტუმრო შერატონთან იკრიბებიან როგორც პოლიტიკური ოპოზიციის წარმომადგენლები და მათი მხარდამჭერები, ასევე სამოქალაქო სექტორი, სამოქალაქო ორგანიზაციები, ჟურნალისტები, მათ კონკრეტული გზავნილები აქვთ როგორც ხელისუფლებასთან, ასევე ევროსაბჭოს პრეზიდენტთან. ისინი თხოვენ ყველა მოძალადის დასჯას 5 აპრილის აქციის შემდეგ და ხელისუფლების პოლიტიკურ პასუხისმგებლობას, რომელიც ვერ უზრუნველყო აქციის მშვიდობიანად ჩატარება 5 აპრილს და მიზანმიმართულად თავს დაესხნენ ჟურნალისტებს, 53 ჟურნალისტს ერთდროულად. კონფერენცია ბათუმში 3 საათზე იწყება. მანამდე შარლ მიშელი, ევროსაბჭოს პრეზიდენტი, შეხვდა საპარლამენტო ოპოზიციის წარმომადგენლებს. ასევე შეხვდა პრემიერ ღარიბაშვილს. შეგიძლიათ ჩვენს გვერდზე ნახოთ რა განაცხადა პრემიერმა ღარიბაშვილმა ამ შეხვედრის შემდეგ, ასევე შარლ მიშელმა. რომ მოგიყვეთ რატომ მოხვედით დღეს ამ აქციაზე? იმიტომ რომ არასდროს შევეკვები რუსეთის და რუსების მმართველობას და ჩემ ქვეყანას ყოველთვის დავიცავ და გავაგრძელებ ესე. რატომ გაქვთ ეს განცდა რომ რუსული მმართველობაა? რატომ მაქვს დღევანდელი რეალობა გვაჩვენებს ამას თუნდაც აი ეს გიორგი თაძის უჭირავს ეს ტრანსპარენტი ლექსოსთვის. რას მოითხოვთ და რა გზავნილი გაქვთ დღეს კონფერენციის მონაწილეებისთვის, მათ შორის ევროსაბჭოს პრეზიდენტთან? როგორც ვიცი, შარლ მიშელი შემოდის და შარლ მიშელს უნდა დავანახოთ და უთხრათ, რომ არანაირ დათმობაზე და არანაირი არაფერი არ ისვრება ჩვენს ქვეყანაში და სწორედ ეს მინდა, რომ რაღაც შეიცვალოს და რაღაც ახალი მოხდეს, თუნდაც ხოლო ჩვენი თავისუფლებისთვის და ჩვენ განვითარებისთვის. მადლობა.
ანუ ერთ-ერთი მოთხოვნა არის წავიდეს რუსი ოლიგარქი, თქვენ ეს ტრანსპარენტი გიჭირავთ. რატომ ეს მოთხოვნა? ნებისმიერ ნორმალურ ქვეყანას, რომელსაც აქვს პრეტენზია ღირებულებებზე, აი იმ წაქეზების შემდეგ, რაც ირაკლი ბაჭუაშვილმა გააკეთა მოძალადეებს, ვიძგი მისცა, ასე რომ ვთქვათ, უკვე გადამდგარი იქნებოდა პრემიერ-მინისტრი, მაგრამ ჩვენი პრემიერ-მინისტრი როგორც ხედავთ, ისევ სავარძელშია მოყალათებული, თუმცა ვაი ასეთ მოყალათებას როგორც ხედავთ, უკვე კონგრესმენების შეხვედრაზე უარს ამბობენ მასთან და ასე შემდეგ და რა ვიცი, მოუწოდეთ დღეს პირველ რიგში მადლობას გადავუხდით ჩვენთან, რომ შეიწუხეს თავი და ჩამოვიდნენ და მოუწოდეთ, რომ ეს შეხვედრა არ იყოს შეხვედრისთვის, როგორც წინა შემთხვევებში და მიიღონ შესაბამისი ზომები, რომ არ მივიღოთ მორიგილი ექსო და არ გყავდეს ამდენი დაზარალებული ჟურნალისტი, თუ არა აქვს მნიშვნელობა ვინ იქნება ეს ადამიანი. რა მოლოდინი გაქვთ, რა შეიცვლება ამ ვიზიტის შემდეგ, იგივე შარლ მიშელის ვიზიტის შემდეგ? დღეს ეს ალბათ ადევნებთ თვალს, ხო, განცხადებებს, რაზეც საუბრობს პრემიერი ან ქართული ოცნება. წინამორ ჩვენ ვასრულებთ ყველა ვალდებულებას და არ გვაქვს კრიზისი, ან რატომ შეიძლება შეიცვალოს ეს მოცემულობა და შეასრულოს ვალდებულებები ოცნება? კრახის შემდეგ, რასაც ის ჩაიდენს, ასე იძახის, თუმცა ამ ხელა ამბავის შემდეგ არ ამგონია, რომ როდესაც BBC-ზე გავრცელდა მთელი ევროპა ალაპარაკდა ამ ამბებზე, არ ამგონია, რომ არ მოხდეს ამას შესაბამისი რეაქცია. მადლობა. საპროტესტო აქცია გრძელდება ბათუმში სასტუმრო შერატონთან, სადაც დღეს იმართება კონფერენცია, საერთაშორისო კონფერენცია საქართველოს ევროპული გზა. ამ კონფერენციას ესწრებიან უკრაინის და მოლდოვის პრეზიდენტები, ასევე ევროსაბჭოს პრეზიდენტი. ქართული ოცნების განცხადებები, რომელიც დასავლურია, ეს არ არის ქართული საზოგადოების განწყობა. ქართული საზოგადოება თვლის, რომ ამ ქვეყნის ადგილი არის ევროპულ ოჯახში. რაოდენ დიდი ძალისხმევითაც არ უნდა ეცადოს ქართული ოცნება თავის შავბრაზმელ ძალებთან ერთად, რომ ამ ქვეყნის ვექტორი დასავლეთიდან მიმართოს ჩრდილოეთისკენ, ეს არ გამოუვა, იმიტომ რომ ამ ქვეყნის აბსოლუტურ უმრავლესობას მოქალაქეებისას მიღებული აქვს გადაწყვეტილება, რომ ჩვენი ადგილი არის ევროპულ ოჯახში. ასევე უნდა იცოდეს ბატონმა მიშელმა, რომ იმისათვის, რომ ამ ქვეყნის ვექტორი შეცვალოს დასავლეთისკენ, განსხვავებული აზრის ადამიანებს პირდაპირ სცემენ და დევნიან, მათ შორის ძალადობენ ჟურნალისტებზე და სამწუხაროდ ტრაგიკულად დასრულდა ის დიდი სამარცხვინო ფაქტი, რომელიც ფილმის განხორციელდა ამ ქვეყანაში, სადაც ადამიანები სცემეს და საბოლოო ჯამში მოკლეს, იმიტომ რომ უბრალოდ ისინი განსხვავებულად ფიქრობენ და განსხვავებულად ხედავენ ამ ქვეყნის მომავალს. მე მინდა რომ ეს ესმოდეს ბატონ შარლ მიშელს კარგად და იცოდეს, რომ ქართული ამ ქვეყანას ყავს ყველაზე პასუხისმგებლიანი ოპოზიცია, რომელიც მაქსიმალურად ცდილობს ამ ქვეყნის სწორ რელსებზე გადაყვანას. ყველა რეკომენდაციას ითვალისწინებს ჩვენი დასავლელი პარტნიორებისა, მაგრამ ჩვენ ყავს ხელისუფლება, რომელიც ცდილობს გადააგდოს ჩვენი დასავლელი პარტნიორებს. მაგრამ თავარი არის ქართული საზოგადოების განწყობა და ამას ხედავს სრულიად მსოფლიო დღეს. ეს იყო მიგდეთ კამანდაძე, ნაციონალური მოძრაობის ერთ-ერთი ლიდერი აჭარაში. დღეს აქ არიან პოლიტიკოსები, ასევე ჟურნალისტები, სამოქალაქო სექტორის წარმომადგენლები. დღეს საერთაშორისო 19 ორგანიზაციამ მიმართა. რატომ გახართ თქვათ ეს? მოგესალმებით. ოპერაციაში ვინდა თქვათ, რომ ჩვენ ვინდა ვიცხოვროთ ევროპულ საქართველოს, ჩვენი სამშობლო, ჩვენი საქართველო არის ევროპული ქვეყანა და არა ფაშისტური ქვეყანა. ეს არის მესიჯი, რომელიც ვინდა ამ ხალხს მივაწვდომოთ. მეორე მესიჯი, მეორე საფრთხელი არის ის, რომ ჩვენ გვაქვს ძალადობას და მოვითხოვთ, რომ დაისაჯოს ყველა დამნაშავე. არა მარტო შემსრულებელი, არამედ ორგანიზატორი. და კიდევ ერთი ძალიან მნიშვნელოვანი მოთხოვნა არის ის, რაც თქვენს რჩება და თქვენს, რომ პოლიტიკური პასუხისმგებლობა უნდა დადგეს მალვანის და ჩვენ ამას ველოდებით, იმიტომ რომ ეს არ არის ის ამბავი, რომელმაც ესე მარტივად უნდა ჩაიაროს და მარტო 25 კაცი, რომელსაც ეხლა რაღაც პატიმრობა მიესაჯეს რაღაც მასში არიან, ციხეს არ არის საქმე, ჩვენ ვფიქრობთ, რომ ამის უკან დგას ნარკომი ძალა და ამაზე არის საუბარი. ვინ არის ეს ძალა? ხელისუფლებაშია, მის გარეთ არის. ჩვენ ვიტყოთ დაისაჯოს ყველა. იმიტომ რომ ფაშიზმის ადგილი ამ ქვეყანაში ჩვენ გვინდა ცივილიზაცია განვითარება, დემოკრატია, თავისუფლება და ჩვენ გვინდა ევროპა მოკლედ და საქართველოს იმსახურებს, ქართული ხალხი იმსახურებს ევროპას და არა ფაშისტურ რაღაც გაუგებარ ჯგუფში ცხოვრებას. მადლობა.
მადლობა ეს ლაშა დოფუში იყო კოალიცია მედია ადვოკატირებისთვის ხო? მე ასევე ვარ ეროვნული პლატფორმის წარმომადგენელი, ასევე მედიის წარმომადგენელი. ეს საინტერესოა თქვენ ალბათ დღესაც უკვე აკვირდებოდით და მოისმინეთ განცხადებები, ხო, რაც გააკეთა შარლ მიშელმა პოლიტიკურ პარტიებთან შეხვედრის შემდეგ, ასევე პრემიერის განცხადება. რამდენად ხედავთ დღეს იმის რესურსს, რომ ეს მოთხოვნები, რითაც ჩვენ დღეს ვგავართ ამ აქციაზე, შესრულდეს? იცით რა, სხვა გზა არ არსებობს. სხვა გზა არ არსებობს, იმიტომ რომ თუ ჩვენ გვინდა გამოვასწოროთ რაღაცნაირად ყველაფერს ვერ გაასწორებთ, ამ ტრაგედიას ვერ ვიშველე რაც მოხდა, მაგრამ თუ გვინდა რომ ამ ქვეყანას კონდეს მომავალი, აუცილებლად უნდა გადაიდგას ადეკვატური ნაბიჯები. პირველ რიგში უნდა დაისაჯოს ყველა დამნაშავე, მეორედ უნდა დაისაჯოს არა მარტო შემსრულებელი, არამედ ორგანიზატორი და უნდა პოლიტიკური პასუხისმგებლობა დადგეს იმ ადამიანების, რომელმაც დაუშვა ის, რაც მოხდა თბილისში. ეს იყო წარმოუდგენელი. ხა მე დიდი ხანია ამ პროცესებში ვარ და ეგეთი რამე არ მახსოვს ყველაზე რთულ სიტუაციებშიც კი გვექნეს. ეს რაღაცა წარმოუდგენელი რაღაც მოხდა. აქედან გამომდინარე პასუხი რომ უნდა აგო და ამას ვითხოვთ რა. და ვამბობთ რომ ჩვენ გვინდა არა ფაშისტულ საქართველოში ცხოვრება, ჩვენ ფაშიზმი არ გვინდა, ჩვენ გვინდა დემოკრატია, განვითარება, ჩვენ გვინდა ევროპული საქართველო, ევროპაში გვინდა ვიცხოვროთ, იმიტომ რომ ევროპა არის საქართველო ევროპის ნაწილია და არა ფაშისტური რაღაცა კატასტროფის ნაწილია, რომელსაც ეხლა რატომღაც თავზე გვაქვს. მადლობა, ეს იყო ბატონი ლაშა დუბუში. მოგესალმებით, ქალბატონი ხატია ბათუმელების ლაივში. თავარი გზავნილები რომ გააჟღეროთ იმ განცხადების, რაც დღეს გაავრცელა კოალიცია მედია ადვოკატირებისთვის, რა არის თავარი მოთხოვნები დღეს სამოქალაქო ორგანიზაციების და ასევე მედია ორგანიზაციების. კი ბატონო, ეს არ იყო მხოლოდ კოალიციის განცხადება, ამ განცხადებას ძალიან ბევრი სამოქალაქო ორგანიზაცია და მედია შემოუერთდა და ძირითადი გზავნილი არის ის, რომ ჩვენ მიმართავს ბატონ შარლ მიშელს, რომ საქართველოს სამოქალაქო საზოგადოება არის როგორც არასდროს ისე მტკიცე და მომართული იმისათვის, რომ ჩვენი ქვეყანა გახდეს ევროპის ნაწილი. ამას საქართველო იმსახურებს თავისი კულტურით, თავისი ისტორიით და თავისი ღირებულებებით, მაგრამ დღეს გვაქვს ძალიან მძიმე ვითარება და ჩვენ მიმართავთ მას, რომ ხარში დაუდგეს საქართველოს სამოქალაქო საზოგადოება. საჭიროა იყოს კიდევ უფრო კრიტიკული საქართველოს ხელისუფლების მიმართ და მოთხოვოს მათ იმ ვალდებულებების შესრულება, რომლებიც მათ აიღეს შარლ მიშელის შექმნით. ალბათ ისმენით ხო დღეს განცხადებებს, რაც მოვისმინეთ პრემიერისგან, ასევე შარლ მიშელისგან, ევროსაბჭოს პრეზიდენტისგან. ამ განცხადების მოსმენის შემდეგ რა განწყობა გაქვთ თქვენ როგორც ერთ მოქალაქეს? რამდენად უხაროდ არ მომისმენია და უკაცრავად არ მქონდა ის საშუალება, რომ მომისმინოთ ეჭვებოდეს. რამდენად ხედავთ რესურსს, რომ იგივე ეს ვალდებულებები, რაც აიღო საქართველომ, მათ შორის შარლ მიშელის დოკუმენტში რაც წერია, ეს რომ შესრულდეს? ვალდებულებები აიღეს პოლიტიკურ პარტიებმა და პირველ რიგში ქართულმა ოცნებამ, როგორც მმართველობამ, ამიტომ პასუხისმგებლობა ამ ვალდებულებების შესრულებაზე აქვს სწორედ მას, იმიტომ რომ ის არის წესმარშველი მუხტი და მას უნდა მოვთხოვოთ ჩვენს და ჩვენმა ევროპელმა ამერიკელმა პარტნიორებმა, მათ უნდა მოვთხოვოთ სწორედ ამ ვალდებულებების შესრულება. დიდი მადლობა, რომ გითხარით თქვენი პოზიცია. ორგანიზაციაში აქ სხვადასხვა გზავნილია, თანასწორობა და სამართლიანობა, არა ავტორიტარიზმს. ეს ზვიად ქორიძია, მედია ექსპერტი. ბატონო ზვიად, ბოდიში. ბათუმელების ლაივში ვარ, გიჭირებთ ტრანსპარენტი. ეს თქვენი გზავნილი და ალბათ უფრო. რატომ ეს გზავნილი, არა ავტორიტარიზმს? იმიტომ რომ დღეს ავტორიტარიზმისკენ ავტორიტარიზმის მიმართ სიმპათიები, რომელსაც ამჟამად საქართველოს მთავრობა არის ყველაზე მეტად დამკვირვებელი ჩვენი ევროპული განვითარებისთვის. ამიტომ მიმაჩნია, რომ ეს არის ერთ-ერთი მნიშვნელოვანი სლოგანი, რომელიც ალბათ ყველა თელმა საზოგადოებამ უნდა გაიაროს. მაგრამ ხელისუფლება არ იმჩნევს და ამბობს, რომ ვასრულებ ვალდებულებებს პირნათლად. ხო, ის ამას უსვამს ხალხს და დღესაც ამაზე გააკეთა აქცენტი პრემიერმა. რომელ ვალდებულებას კი სურს იმ ვალდებულებას, რომელზეც მაგალითად დღეს ისაუბრა ევროპული საბჭოს პრეზიდენტმა, ხდათ ის, რომ ეს ვალდებულებები, რომელიც 19 აპრილს აიღო მმართველმა პოლიტიკურმა ძალამ არ სრულდება. დიახ, არ სრულდება ეს ვალდებულებები, იმიტომ რომ ხელისუფლების მიზანია
მართლმსაჯულება ჩაიგდოს ხელში, ხელისუფლების მიზანია მედიაზე თავდასხმები განახორციელოს, ხელისუფლების მიზანია ადამიანის უფლებები გაქელოს და წაახარისოს ქვეყანაში ქსენოფობია და ჰომოფობია. ეს არის პრობლემები, რა თქმა უნდა, ეს ქმნის ავტორიტარიზმის საფუძველს. ამიტომ ვამბობ, მაგალითად, ჩემი ლოზუნგი, რომ არა ავტორიტარიზმს და ეს არა ავტორიტარიზმი არის აუცილებელი პირობა იმისათვის, რომ ქვეყანას ჰქონდეს ნორმალური ევროპული პერსპექტივა. რა არის მთავარი ნიშანი, რაც გამოყოფთ დღეს, რაც იქნებოდა მოქალაქეებისთვის ძალიან საცნობი, რომ ჩვენ მივდივართ აი აქეთკენ და ავტორიტარიზმის საფრთხე გვაქვს ქვეყანაში. ამას ყველაფერს მოქალაქეები საკუთარ ყავზე გრძნობენ, საკუთარი თვალით ხედავენ და საკუთარი გულითა და გონებით აღიქვამენ. ეს არის ის, რომ მედიის მიმართ რა ფორმით ხორციელდება ძალადობა ქვეყანაში, დაწყებული იმით, რომ საინფორმაციო ვაკუუმის შექმნა უნდა მთავრობას ქვეყანაში, დამთავრებული იმით, რომ შეიძლება ჟურნალისტები მათი წახალისებით, მათი წაქეზებით ცემონ და სასიკვდილოდაც გაიმეტონ. ძალიან კარგად ხედავს ჩვენი მოქალაქეები, როგორ თვალსა და ხელშუა აღებენ ხოლმე, წაართმევენ არჩევანის თავისუფლებას. ძალიან კარგად ხედავს ის ყველა ის მოქალაქე, ვისაც კი საქმე ჰქონია სასამართლოში, რომ მართლმსაჯულების სისტემაში დღეს ძალიან რთულია მოიპოვო სამართალი, რომელზეც დგას ყველაზე მნიშვნელოვნად ევროპული განვითარება ჩვენ. ამიტომ ეს მე რასაც საუბრობ და რასაც თითოეული ჩვენგანი ვიწყდეს ამ სამოქალაქო სექტორისა და მედიის ორგანიზებულ აქციაზე დგას, არავინ არ ვლაპარაკობს რაღაც გაურკვეველ ენაზე, ან ისეთ ენაზე, რომელიც არ არის ნაცნობი და გასაგები ჩვენი თითოეული მოქალაქისთვის. ჩვენი მოქალაქეების პრობლემა არის დღეს თანასწორობა, სამართლიანობა და ფუნდამენტური უფლებები და თავისუფლებები ადამიანის გამოხატვის თავისუფლება, ინფორმაციის თავისუფლება, სიტყვის თავისუფლება და ეს ყველაფერი ერთად ქმნის კიდევ ჩვენს. მაგრამ ჩასვე ხელისუფლება თითქოს არ იმჩნევს ამ ყველაფერს, ამბობს რომ ეს ედმიწევნით ვასრულებ ვალდებულებებს. ეს არის ძალიან ცუდი პოზიცია. როდის გახდება ანგარიშ გასაწევი ეს პროტესტი საზოგადოების აზრით? იმიტომ რომ არ შეიძლება ეს წარმოაჩინოს, ეს არის ზუსტად ავტორიტარიზმის ერთ-ერთი ინდიკატორი. როცა ამბობს რომ აი მედია რასაც იძახის, ეს არის მოტყუება საზოგადოების, არა, ჩვენ ვამბობთ იმას, რაც ხდება და ის რომ ხელისუფლება ამბობს რომ თითქოს მედიას არ აქვს პრობლემები, თითქოს მართლმსაჯულებაში არ არის პრობლემები, თითქოს არ არის პრობლემები ადამიანის უფლებების დაცვის სფეროში, ეს არის თავის მოტყუება და თუ უნდა საქართველოს მთავრობას მოითხოვოს თავი, მოითხოვოს. ამაში ალბათ ისიც თავისუფალია, მოითხოვოს თავი, უბრალოდ ამ მოტყუებით აზარალებს ჩვენ საზოგადოებას და აზარალებს ჩვენ სახელმწიფოს და პასუხი შესაბამისად არის რომ ჩვენ გვინდა ევროპული განვითარება და ევროპული განვითარება არის ადამიანის თავისუფლება, ადამიანის სამართლიანი განვითარების სივრცე და ეს არის ის რომ ჩვენს ქვეყანაში არ იყოს არც ერთი ჯგუფი ადამიანებისა, რომელიც განიცდის დისკრიმინაციას და განიცდის ჩაგვრას ან პირდაპირ ხელისუფლებისგან, ან ხელისუფლებისგან წაქეზებული ჯგუფების მხრიდან. მადლობა, ეს ვიად კორიძე იყო ჟურნალისტი და კოალიცია მედია ადვოკატებისთვის. მოვისმინოთ სხვა ჟურნალისტების პოზიციებიც. მოგესალმებით ჟურნალისტებო, თქვენი პოზიციები რომ მითხრათ მოკლედ, ნათია ლექსოსთვის თქვენ ეს ტრანსპარენტი გიჭირავთ ხელში. რა საჩვენებს ეს საქმე, ლექსოს საქმე თქვენთვის და რატო რისი გზავნილია ეს იგივე დღევანდელი კონფერენციის მონაწილეებისთვის? ეს საქმე აღმოცენებული ყველა ჩაკეტა ისწავლოს შემსრულებლის და ორგანიზატორიც უნდა იყოს პოლიტიკურობა მინისტრის რა შეიძლება ის ჩვენი ძალები არის ქართულ დემოკრატიას სჭირდება მხარდაჭერა ის არ უნდა მიატოვოს არავინ მიუხედავად სიტუაციას რაც გვაქვს ქვეყანაში და ჟურნალისტები თხოვენ ასევე თავისუფალ სამუშაო გარემოს უსახელოს პროჟექტებს. მადლობა, ეს ნათია შავაძე იყო ჟურნალისტი, მაია მერკულაძე აჭარის საზოგადოებრივი მაუწყებელი. მაია, თქვენ რა გზავნილი გაქვთ დღეს? რა უნდა ვუთხრათ იგივე ჩვენს ევროპელ პარტნიორებს? ჩემი გზავნილი არის პირველ რიგში ძალადობის შეწყვეტა, ჟურნალისტებს
ძალადობა არის ყველაზე ძველი ეტაპი, რომელსაც ხელისუფლება გადის ხელისუფლების დასრულებამდე და ჩემი აზრით ჩვენ უნდა დავანახოთ ევროპელ პარტნიორებს, რომ ეს ახლა არ დაწყებულა ჟურნალისტების მიმართ ძალადობა სხვადასხვა ფორმით ხორციელდებოდა სხვადასხვა დროს, ეს ვლინდებოდა ყოველდღიურ კომუნიკაციაში მათთან და ჩემი აზრით ეს აქამდეც უნდა მიგვეწყვიტა. რა შემთხვევაში გახდება ეს პროტესტი ანგარიშ გასაწევი, როგორ ფიქრობთ? რომ ჯერჯერობით არ იმჩნევს ხელისუფლება ამ არც პროტესტს, არც იმას, რომ პოლიტიკური კრიზისია ქვეყანაში. ხო ის ამბობს, რომ ეს ედმიწევრით ვასრულებ ყველა ვალდებულებას, იგივე შარლ მიშელის დოკუმენტიდან და არ ფიქრობს, რომ კრიზისია ქვეყანაში. ხელისუფლება არ იმჩნევს არაფერს, მათ შორის არც იმას, რომ დღეს საუბარია სანქციების დაწესებაზე. იმის გამო, რომ ხელისუფლება უპასუხისმგებლოდ იქცევა, შეიძლება ქვეყანამ ძალიან დიდი ფასი გადაიხადოს. ჩემი აზრით, უნდა იყოს პოლიტიკური ფასი გადახდილი აუცილებლად, ოღონდ არა ქვეყნის მიერ, არამედ ხელისუფლების ცალკეული პირების მიერ, რომლებსაც არ სურთ ამის დანახვა, რაც ხდება. კრიტიკულ მედიას უნდა შეეგუონ, სხვაგვარად არც დემოკრატია გვექნება და არც სხვა რეფორმები. ჩემი აზრით, ეს არის მთავარი, რომ კრიტიკული მედიის ატანა მათთვის არის ძალიან მძიმე და ყველა იმ პრობლემას, რასაც ჩვენ ვაწყდებით, თვალის არიდება უნდა კონკრეტულად და ეს არის კრიტიკული მედია ამ ქვეყანაში იქნება. შეიძლება დროებით დაახშენ, მაგრამ საბოლოოდ მაინც იქნება აუცილებლად. მადლობა, ეს მაია მერკულაძე იყო ჟურნალისტი. თეო, შეგვითხარი, თქვენთვის რას ნიშნავს ლექსოს საქმე? რის მაჩვენებელია ეს საქმე და რა გზავნილია ამ საქმის წინ წამოწევა ევროპელი პარტნიორებისთვის, მათ შორის ევროსაბჭოს პრეზიდენტისთვის? ჩვენ პირველ რიგში უნდა გავაგებინოთ ევროპელ პარტნიორებს, რომ დემოკრატია ამ ქვეყანაში უკვე საფრთხეში კი აღარ არის, უკვე არ გავრცელდა ქვეყანაში დაწყებულია რეპრესიები და მე ძალიან მეშინია ახალგაზრდა თაობის, ჩვენი შვილების თაობის გააზრდა ამ ქვეყანაში, იმიტომ რომ მუდმივად ისმის სიძულვის ენა, მუდმივად ხელისუფლება ნეგატივზე არის გადასული. ჩვეულებრივად ყოველდღიურ რეჟიმში დევნიან ჟურნალისტებს მე უბრალოდ მოსახლეობას მინდა მოვუწოდო აუცილებლად დროულად გამოვიდნენ ქუჩაში, რადგან ესეც არის დაგვიანებული, ახლა არის პროტესტის დრო, როცა ყველაზე ტრაგიკული შემთხვევა მოხდა, გარდაიცვალა ადამიანი, ამაზე მძიმე უბრალოდ არაფერი არ მოხდება და თავის მოთხოვებას ეხლა უბრალოდ რა ტიპის საფრთხეს გრძნობ შენ როგორც ერთი ჟურნალისტი? რა ტიპის საფრთხე იქნება ქვეყანაში? რა შეიძლება დავკარგოთ? აქციების ტალღა ჩაივრის შედევრი ამის იმედი მაქვს, რომ ჩვენ ვითხოვთ რეალურად ძალიან მინიმალს. წესი ჯარით უნდა ვითხოვდე ირაკლი ღარიბაშვილის სისხლის სამართლიანი გენდას და პასუხისმგებლობა უნდა იყოს მათ იმ მოწოდებაზე, რაც გააჩნია. ჩვენ ვითხოვთ ძალიან მინიმალს, რომ დატოვოს თანამდებობა. ყველა ნორმალურ ქვეყანაში პრემიერი შეცდომის შემთხვევაში თვითონვე დაწერდა განცხადებას და წავიდა, რადგან ამას არ აკეთებს. იძულებული ვიქნებით, რომ ყოველდღიურ რეჟიმში ასე შევიკრიბოთ და შევახცენოთ ჩვენი თავი. საშიშროება არის ძალიან დიდი. ყვავდა ზეგ შეიძლება. უფლებაც კი არ მოგცემ, რომ ასე და დღეს ჩვენ ამას ვერ მივხვდებით. თვალი იქნება ძალიან გოგოები. ყველა უნდა მივიდეს ქუჩაში. ყველა და მოთხოვს პრემიერს აიღოს პასუხისმგებლობა და წამოწევს სახლში და მადლობა თქვას, რომ სახლში წავა. მადლობა, ეს თეო თურმანიძე იყო ჟურნალისტი. ნათია კაპანაძის პოზიცია შეგვიძლია მოვისმინოთ აჭარის ტელევიზიის ყოფილი დირექტორი. ნათია, თქვენ რა გზავნილი გაქვთ დღეს ევროპელი პარტნიორებისთვის? კოალიცია მედია ადვოკატირებას წარმოადგენთ თქვენ დღეს. ჩვენ პირველ რიგში მინდა მადლიერება დავაფიქსიროთ საერთაშორისო პარტნიორების მიმართ, რადგანაც მათი მხარდაჭერის გარეშე ვფიქრობ, რომ ამ ეტაპამდე საკუთარ სიცოცხლესაც ვერ გადავარჩენდით. და გვინდა კიდევ ერთხელ უთხრათ ხელისუფლებას, რომ თითოეული ადამიანის, ოპერატორის, ჟურნალისტის სიცოცხლე მნიშვნელოვანია დემოკრატიისათვის, ამიტომ არ შეიძლება სამუშაო შესრულების პროცესში ადამიანები გახდნენ თავდასხმის მსხვერპლები, არ შეიძლება ხელისუფლებამ ეს წაახალისოს და სამოქალაქო საზოგადოების სახელით კიდევ ერთხელ ვამბობ, მიუხედავად იმისა, რომ ჩვენ არ ვიშურებთ ძალისხმევას მედიის დასაცავად, ეს არ არის საკმარისი, რადგანაც ხელისუფლებას არ ესმის დემოკრატიული პრინციპების გატარების მნიშვნელობა მმართველობის პროცესში, ამიტომ ვფიქრობ, რომ მათ უნდა ისაუბრონ დემოკრატიის ჩავარდნებზე და ასევე უნდა გააგრძელონ თანამშრომლობა როგორც ხელისუფლებასთან, ასევე სამოქალაქო სექტორთან, იმისთვის, რომ შევინარჩუნოთ კურსი დემოკრატიისაკენ და ევროპული ინტეგრაციისაკენ. მადლობა, ეს ნათია კაპანაძე იყო. კაპიტანო თამარ, ბათუმელების ლაივში ვარ. თქვენც რა გითხრათ, თქვენი პოზიცია, თქვენ გიჭირავთ ხელში თანასწორობა და სამართლიანობა. რატომ გააქტიურდა დღეს ეს მოთხოვნები? რა კავშირშია დღესვინდელი პროცესები ამ ფუნდამენტურ უფლებებთან?
საქართველოში დღეს მოძალადეები არიან ხელშეუხებლები, ადამიანები, რომლებსაც აქვთ პასუხისმგებლობა თბილისის მოვლენებზე, ღიად საუბრობენ იმაზე, მათი მიზანია ძალით შეცვალონ, ძალით დაადმონ მედია, ასევე იძალადონ უმცირესობებზე. გარკვეულწილად ეს პროცესი წაახალისა პრემიერ-მინისტრმა, ამიტომ აქ უნდა დადგეს როგორც პოლიტიკური პასუხისმგებლობის საკითხი, ასევე უნდა გამოიძებული იყოს ვინ იძალადა ჟურნალისტებზე, იმიტომ რომ ეს იყო მიზანმიმართული ოპერაცია, რომლის შედეგადაც ერთი ოპერატორი გარდაიცვალა და არაერთი ჟურნალისტი დაშავდა. მადლობა, ის თამარ გეძურაშვილი იყო მედიის განვითარების ფონდი. სამოქალაქო სექტორის აქ არის აქციაზე, მაგრამ დემოკრატიის ინსტიტუტი ალეკო, რატო ფიქრობ, რომ დემოკრატია საფრთხეშია თქვენ ეს ტრანსპარენტი იქიჭირა? აი, ბოლოს განვითარებული მოვლენებიდან გამომდინარე, ჩვენ ხედავთ, რომ ხელისუფლებამ კონსტიტუცია აქცია არასაინტერესო ბროშურად გადადო და გველაპარიკება საზოგადოებას უკვე როგორც არასასურველ საზოგადოების წევრებს და დაიწყო მოსახლეობის დაყოფა სასურველ და არასასურველ კატეგორიებად, რაც ქვეყნისთვის დამღუპველია და შესაბამისად ანგრევს ჩვენ. სად იგრძნობა ეს, ან რაში დაინახეთ, რომ რაღაც პრივილეგიებს ანიჭებს ხელისუფლება კონკრეტულ ჯგუფებს, ან რა მიდგომაში დაინახეთ? მოვლენებიდან გამომდინარე, ჩვენ ვჯეროთ, რომ არ ქონდა შესაბამისი რეაგირება ხელისუფლებას, პრესიერი და კი ვნახეთ თუ რა ძალადობრივი აქტები განვითარდა საზოგადოების მიმართ. ხო, არ ფიქრობთ, რომ ხელისუფლება იცავს არა კანონს, არამედ კონკრეტულ ჯგუფებს? არა, კონკრეტულ მათთვის საინტერესო ჯგუფებს იცავს და შესაბამისად არ ითვალისწინებს საზოგადოების უმრავლესობის მოთხოვნას, რომ ქვეყანაში მტკიცედ იყოს გარანტირებული ადამიანის უფლებათა დაცვა. და მან თქვა პრინციპში პრემიერმა ერთ-ერთ ბრიფინგზე თქვა, რომ მე ყოველთვის დავიცავ უმრავლესობის ინტერესებსა და ეს პირიქით საფრთხის შემცველი ხომ არა, როცა ის ამბობს კონსტიტუციას კი არ დაიცავს, არამედ უმრავლესობის ინტერესებს. არასწორად ესმის უმრავლესობა პრემიერს, არ ამგონია რომ ქვეყანაში უმრავლესობას წარმოადგენს ის მოძალადე კატეგორია და შესაბამისად მისთვის სასურველი რო იყო, აქედან გამომდინარე მათ უმრავლესობა უწოდა. რეალურად ესე არ არის. დიახ, მადლობა, ეს იყო ალექსანდრე ლორთქიფანიძე, დემოკრატიის ინსტიტუტი. თამარ, თქვენ რას გვეტყვით? ერთი წუთით. თეო ფოტოში ჰოპობია კლავს თქვენ ესეთი ტრანსპარენტი გაქვთ. რატომ, აი რას გულისხმობთ თქვენ ამ გზავნილში? უფრო ნათლად რო განმარტოთ მაყურებლებისთვის. მადლობა, კავშირი ინტელექტი. სამართლიანი არჩევნები გაცრავად. მალხას თქვენ გითხარით ასე თქვენი პოზიცია, რა გზავნილი გაქვთ თქვენ დღეს ევროპელ პარტნიორებთან? ძალიან ბევრი მნიშვნელოვანი გზავნილია. ყველაზე მთავარი არის კანონის უზენაესობის. როცა საუბარია ევროკავშირზე, როცა საუბარია დემოკრატიაზე, პირველ რიგში ყველა ნორმალური თვალყურელი ადამიანი გულისხმობს კანონის უზენაესობის თემას. რომ არა 95%-ს ან მოგონებელთა დემოკრატიის ან უმრავლესობის უფლებებს, არამედ კანონის უზენაესობას. კანონი გვაქვს ისეთი, რომელიც იცავს ყველა განსხვავებულს თანასწორად აფუძნებს. რაც დავინახეთ ჩვენ რამდენიმე დღის წინ ფაქტებში, ფილმში, არის ამ კონკრეტული ტელევიზიისა, სამოქალაქო საზოგადოების ან მედიის პრობლემა, რა ხელი გვერდის, ხელი სახელმწიფოს პრობლემა. აი, რატომ უფრო ნათლად რომ უცხად ადამიანებს ატაბარებს ეს მარტო ჟურნალისტების პრობლემა. განსხვავებული მოსაზრების, რადიკალური მოსაზრების მქონე ადამიანების საბადობას, ეს არის ტრაგედია. ჩვენ 30 წლის განმავლობაში ვცდილობთ რომ ნორმალური სახელმწიფო გავაშენოთ, მაგრამ ვერა და ვერ მივახციეთ იმას, რომ კანონი უზენაესი და ხელისუფლებამ ყველა ჯგუფის ინტერესი გაითვალისწინოს. ახლა უკვე რადიკალიზაცია ხელისუფლების მაღალი თანამდებობის მხრიდან ძალიან დასაჩიო, როგორ ექცევიან კრიტიკულად განწყობილ მედიას, როგორ საუბარია იმაზე, რომ LGBTQ თემის საზოგადოებას უნდა მიეცეს უფლება პრაიდის ჩატარების ნაცვლად. ეს თითოეულ ადამიანს ემუქრება გამოხატვის, გადაადგილების და სხვა შეზღუდვებით, სხვა უფლებების შეზღუდვებით, იმიტომ რომ დღეს თუ ეს უფლება შეზღუდვებით ეხება LGBTQ თემის მედიას, ახალგაზრდა შეიძლება ნებისმიერ სხვა მოწყვა ჯგუფს. აი, რა უნდა გააკეთონ ადამიანებმა, ვთქვათ, ვინც ახლა უყურებენ ჩვენს ლაივს? მეტადი აქტიურონ კონტროლის, მთავრობისა და ზოგადად
არჩეული ხელისუფლების კონტროლის თვალსაზრისით მეტად მოთხოვა ხელისუფლებას იყვნენ აქტიური მოქალაქეები და ნუ დაელოდებიან მხოლოდ დაპირებებს არჩევნებიდან არჩევნებამდე, იმიტომ რომ ეს პროცესი, დემოკრატიის პროცესი არის მუდმივი, ხო, როგორც განახლებადი მუდმივი, ამიტომ თუ ვიქნებით პასიურები, ხელისუფლება ყოველთვის ისარგებლობს ამ თანხმობით მეტად აქტიურები უნდა ვიყოთ, როდესაც საქმე გვაქვს სამოქალაქო ცნობიერებასთან, სამოქალაქო ნაბიჯებთან და ეს არ არის რაღაცა ქიმერული ამბავი. ეს არის ძალიან კონკრეტული ამბავი, რომ ვაინტერესებდეს ჩვენი ქვეყნის, ჩვენი სახელმწიფოს ბედი. აი რა შეიძლება დავკარგოთ ჩვენ ახლა თუ ეს პროტესტი არ გახდება ანგარიშ გასაწევი ხელისუფლების ის ჯერჯერობით არ იმჩნევს ხო რაც ჩანს დღევანდელ განცხადების ეს იგრძნობა რომ მე ვასრულებ ვალდებულებებს პრემიერი ამბობს ერთი დავინახეთ რომ აი ხელისუფლებას როგორი დამოკიდებულება აქვს ჩვენი პარტნიორების პარტნიორები შეუშვათ ამ წუთას ვილაპარაკოთ საკუთარ ხალხს როცა აპელირება 27 ყოველად დემაგოგიური ყოველად პოპულისტური განცხადება იყო შეფრაქტულად უგულებელყო სხვა ნებისმიერი უცხოელების იქნება ეს მუსლიმი იქნება არ ვიცი სხვადასხვა რელიგიური კონფესიის წარმომადგენელი ეთნიკური უმცირესობა თუ ასე შემდეგ. ანუ შენ პრაქტიკულად გაკავს სახელმწიფო რაღაცა მარტო ქრისტიანი მართლმადიდებელი ქართველების ინტერესის ტერიტორია. ეს არ არის ჩვენი კონსტიტუცია ამბობს სულ სხვა რაღაცას. ჩვენ შეიძლება დავკარგოთ სახელმწიფოებრიობის რაღაცა მთავარი პრინციპები. შეიძლება დავკარგოთ ევროპული და ევროპული მისაღებები. ყავდეს აქ რაღაც რადიკალურად განწყობილი. ანუ ხედავ იმის საფრთხეს რომ შეიძლება აღმოჩნდეთ მარტივად რუსულ ორბიტაზე. ჩვენ თუ ასე გავაგზავნებთ ხელისუფლება და საპატრიარქო ყველაფერს იზამენ იმისთვის რომ საქართველოს არა დამოუკიდებელი სახელმწიფო, არამედ იყოს რაღაცა რუსეთის მართლა უკანა ეზო. თვითონ რუსის საფრთხეც არის ამ წყაროზე. ამიტომ დღეს მიუხედავად განწყობებისა პოლიტიკური თუ სხვა ასე ვთქვათ რეფერენციების განწყობებისა ჩვენ ერთად მოვიდეთ რომ სახელმწიფო დავიწყოთ. სხვა გამოსავალი არ არის, თორე ძალიან მნიშვნელოვანი გარდამტეხი პერიოდია ეხლა საქართველოში მithumetes წინა საარჩევნო პერიოდში ეს პოლიტიკური ტემპერატურა კიდევ უფრო აიწეს და უნდა ვიყო ძალიან ფხიზლად. სხვა გამოსავალი ნამდვილად არ გვაქვს რომ ქვეყანა გადავარჩინოთ. მადლობა ეს მალხაშკადუა იყო საერთაშორისო გამჭვირვალობა საქართველოს ჩვენ მოვისმინეთ სამოქალაქო ორგანიზაციების წარმომადგენლების პოზიციები, ასევე ჟურნალისტები, აქ არიან ასევე პოლიტიკური პარტიები, ოპოზიცია, მოქალაქეები, პარტიის მხარდამჭერები ან არამხარდამჭერები, რომლებიც მიიჩნევენ, რომ არის საფრთხეში დემოკრატია, ეს არ არის დემოკრატია, ესეთი გზავნილია ქვეყნამ ბატონს. აქ ხედავთ ევროკავშირის დროშებს, ასევე საქართველოს დროშას, უკრაინის, მოლდოვას, რადგანაც დღეს როგორც ცნობილია, მიმართება საერთაშორისო კონფერენცია ბათუმში და ამ კონფერენციის მონაწილეები ასევე არიან უკრაინის და მოლდოვის პრეზიდენტები. კონფერენციას ესწრება ასევე ევროსაბჭოს პრეზიდენტი შარლ მიშელი. დღეს შარლ მიშელი შეხვდა პოლიტიკური ოპოზიციის ლიდერებს, ასევე პრემიერ ღარიბაშვილს. ჩვენ მოვისმინეთ და შეგიძლიათ ნახოთ ჩვენს ვებგვერდზე ბათუმელები ნეტგაზეთი ჯი თუ რა განცხადებები გააკეთეს პრემიერმა ღარიბაშვილმა და შარლ მიშელმა ამ შეხვედრების შემდეგ ჟურნალისტებს ჰქონდა ერთადერთი შეკითხვა შარლ მიშელთან უკაცრავად პრემიერ ღარიბაშვილთან თუ როდის გადადგებოდა ის როდის დატოვებდა თანამდებობას სხვა შეკითხვა ჟურნალისტებს არ ჰქონია პრემიერის მისამართი თუმცა პრემიერმა დღესაც უპასუხოდ დატოვა ჟურნალისტების შეკითხვები რომ გითხრათ მოკლედ თქვენი პოზიცია რატომ ფიქრობთ რომ ქართველი ხალხის ისტორიული არჩევანია ევროპა? უკეთესი ცხოვრება ევროპაში. მაგრამ ისტორიულ არჩევანზე რა შეგიძლიათ გითხრათ რომ ევროპა საქართველოს არჩევანი? როგორ? საპროტესტო აქცია იმართება სასტუმრო შერატონთან, სადაც დღეს 19 აპრილს საერთაშორისო კონფერენცია მიმდინარეობს. 3 საათზე დაიწყება ეს კონფერენცია სასტუმრო შერატონში. თუმცა 3 საათამდე ევროსაბჭოს პრეზიდენტი შეხვდა საპარლამენტო ოპოზიციის ლიდერებს, ასევე პრემიერ ღარიბაშვილს. საკმაოდ კრიტიკული იყო
შარლ მიშელის შეფასებები ამ შეხვედრის შემდეგ მან თქვა მაგალითად მოსამართლეების დანიშვნასთან დაკავშირებით, რომ ეს არის ხელიდან გაშვებული შესაძლებლობა, დაკარგული შესაძლებლობა საუბარია იმაზე, რომ 19 აპრილს როცა შედგა პოლიტიკურ ძალებს შორის შეთანხმება შარლ მიშელის მონაწილეობით და მიშელის დოკუმენტის სახელითაა ცნობილი ეს შეთანხმება, მაშინ პოლიტიკური ძალები შეთანხმდნენ იმაზე, რომ მაგალითად მოსამართლეები უვადოდ აღარ დაინიშნებოდნენ, ვიდრე არ შეიცვლებოდა მოსამართლეების შერჩევის წესი და ფართო დისკუსიები არ გაიმართებოდა ამ საკითხზე და იმის მიუხედავად, რომ არც დისკუსია ქონია და არც არაფერი შეცვლა მოსამართლეების დანიშვნის წესში, ამის მიუხედავად მოსამართლეები უზენაეს სასამართლოში დანიშნეს, გაამწესეს და ამიტომაც მისი კრიტიკა იყო ისე როგორც სხვა დასავლელი პარტნიორებისგან, მაგალითად ამერიკის შეერთებული შტატების ელჩისგან იყო ასევე კრიტიკული შეფასება ამ პროცესზე. პოლიტიკურ ოპოზიციას შარლ მიშელთან შეხვედრის შემდეგ აქვს იმედი, რომ რეალურად შესრულდება შარლ მიშელის დოკუმენტი და ეს მხოლოდ დოკუმენტად, ანუ ფურცლად არ დარჩება, ცარიელ ფურცლად და ოპოზიცია ვარაუდობს და ფიქრობს, რომ რეალურად ხელისუფლებას მართლ პოლიტიკურ ძალას აქვს დიდი სურვილი, რომ ჩაიშალოს ეს მოლაპარაკება და შარლ მიშელის დოკუმენტი არ შედგეს, მაგრამ ოპოზიციას ასევე აქვს მოლოდინი და იმედი, სწორედ ევროპელი პარტნიორების ძალისხმევის და ამ პროცესში ჩართულობის შედეგად, რომ რეალურად ხელისუფლებას მოუწევს მიშელის დოკუმენტის შესრულება. ოპოზიცია ამგვარად გამოთქვამს ასევე იმ კუთხით, რომ რეალურად ამ შარლ მიშელის დოკუმენტის თანახმად ხელისუფლებამ ადგილობრივი მმართველობის არჩევნებზე უნდა აიღოს 53% მინიმუმ, რომ არ გაიმართოს რიგ გარეშე არჩევნები, ხოლო თუ კი აიღებს 53%-ზე ნაკლებს, ქვეყანაში შედგება რიგ გარეშე საპარლამენტო არჩევნები. მაგალითად ხათუნე სამნიძე, რესპუბლიკელების ლიდერი, ამბობს, რომ სწორედ ამიტომაც არ სურს ხელისუფლებას მიშელის დოკუმენტის შესრულება, რადგანაც მას არ აქვს იმედი, რომ აიღებს 53%. ასეთი აქციის ფონზე მიმდინარეობს ბათუმში საერთაშორისო კონფერენცია, რომელსაც ეწრებიან უკრაინის და მოლდოვის პრეზიდენტები, ასევე ევროსაბჭოს პრეზიდენტი შარლ მიშელი. შესაძლოა კიდევ ერთ საინტერესო დეტალს გეტყვით, თუ კი არ გიდევნებია დღეს თვალი საინფორმაციო საშუალებებისთვის, რომ დღეს პრეზიდენტმა შეიწყალა უკრაინელი ბრალდებულები და ასევე უკრაინელი მსჯავრდებულები უკაცრავად, ანუ ადამიანები, რომლებიც ჩასვეს ციხეში რამდენიმე დღის წინ, მათ 4 წლით თავისუფლების აღკვეთა შეუფარდა ბათუმის საქალაქო სასამართლომ. საუბარია სააკაშვილის ზღვიდან შემოპარვის საქმეზე. ამ საქმის შემდეგ დააკავეს 3 ბრალდებული. ისინი ამბობდნენ, რომ რეალურად არ შემოდიოდნენ ბათუმის პორტში და ეს ფაქტი არც ყოფილა და არ ჭირდებოდათ ნებართვა, ხოლო სასამართლო მიიჩნია, რომ ეს ნებართვა იყო საჭირო. ადვოკატი აქცენტირებდა იმაზე, რომ რეალურად სამართლებრივი ნორმა არ არსებობს ქართულ კანონმდებლობაში, რის საფუძველზეც საჭირო იყო ნებართვა, მაშინ როცა მცურავი საშუალებით იახტით ეს კონკრეტული ადამიანები უკრაინიდან მიდიოდნენ თურქეთში. ადვოკატი და ასევე პოლიტიკური ოპოზიცია მიიჩნევდა, რომ ეს საქმე იყო პოლიტიკურად მოტივირებული და პოლიტიკური ოპოზიცია დღეს ასევე ამბობდა, მათ შორის ხატია დეკანოიძე, ნაციონალური მოძრაობის ერთ-ერთი ლიდერი, რომ რეალურად ეს მსჯავრდებულები გამოუშვეს მას შემდეგ, რაც ცნობილი გახდა, რომ უკრაინის პრეზიდენტი ზელენსკი აღარ აპირებდა საქართველოში ჩამოსვლას, ხოლო შემდეგ შედგა ერთგვარი გარიგება და ზელენსკის უთხრეს, რომ თუ კი ის ჩამოვიდოდა საქართველოში აი ამ კონფერენციაზე დასასწრებად, ამ შემთხვევაში გათავისუფლებოდნენ უკრაინელი მსჯავრდებულები, რომელსაც რამდენიმე დღის წინ შეუფარდეს 4 წლით თავისუფლების აღკვეთა. და უკრაინელი მსჯავრდებულები და კიდევ ერთი მსჯავრდებული მიხეილ ბატურინი, რომელიც სააკაშვილის დაცვის ყოფილი წევრია, დღეს დილით გათავისუფლდნენ, მათ უკვე დატოვეს საპატიმრო დაწესებულებები.
საპროტესტო აქციას დღეს ბათუმის შერატონის სასტუმრო შერატონის წინ მართავენ როგორც პოლიტიკური პარტიები, მათი მხარდამჭერები, მოქალაქეები, სამოქალაქო სექტორის წარმომადგენლები, ჟურნალისტები, მათ სხვადასხვა გზავნილი აქვთ ჩვენს დასავლელ პარტნიორებთან, თუმცა მთავარი მოთხოვნა არის ის, რომ რეალურად დადგეს პოლიტიკური პასუხისმგებლობა ხელისუფლების და მათ შორის პრემიერი ღარიბაშვილის. დღეს როცა პრემიერი ღარიბაშვილი გამოჩნდა, ჟურნალისტებთან მასთან მქონდა ერთადერთი შეკითხვა ჟურნალისტებს თუ როდის აპირებდა ის თანამდებობის დატოვებას. ანუ სამწუხაროა, მაგრამ ეს მოცემულობა რომ ჟურნალისტებს ამ კითხვის დასმა გვიწევს, რადგანაც თქვენ ალბათ ყველა ხედავდით რომ რეალურად როცა 53 ჟურნალისტს ერთდროულად დაესყნენ თავს 5 აპრილის აქციაზე, აქ დავინახეთ ფაქტობრივად მიზანმიმართული მასობრივი თავდასხმა მედიას ჟურნალისტებზე. კონფერენციის მონაწილეები მოვიდნენ უკვე სასტუმრო შერატონთან, როგორც ვხვდები, მოლდოვის პრეზიდენტი თუ არ მეშლება. ზუსტად 3 საათი და ამ წუთებში იწყება ბათუმში საერთაშორისო კონფერენცია. კონფერენციას როგორც გითხარით ესწრება უკრაინის და მოლდოვას პრეზიდენტი, ასევე ევროსაბჭოს პრეზიდენტი შარლ მიშელი. კონფერენციის დაწყებამდე შარლ მიშელი, ევროსაბჭოს პრეზიდენტი, შეხვდა საპარლამენტო ოპოზიციის წარმომადგენლებს, ასევე სასტუმრო შერატონში და შემდეგ შეხვდა დახურულ კარს მიღმა პრემიერ ღარიბაშვილს. საკმაოდ კრიტიკული იყო შარლ მიშელის შეფასებები ამ შეხვედრების შემდეგ. მან გააქტიურა ხელისუფლების პასუხისმგებლობის საკითხი, თქვენ შეგიძლიათ ნახოთ ეს კონკრეტული განცხადებები ჩვენს ვებგვერდზე ბათუმელები.g ან net-gazeti.g. მაგალითად სასამართლო რეფორმასთან დაკავშირებით, როცა მოსამართლეები ზოგადად დანიშნა, რომ გრძელდება პოლიტიკური თანხმობის მიუხედავად, შარლ მიშელმა აღნიშნა, რომ ეს არის ხელიდან გაშვებული შესაძლებლობა, დაკარგული შესაძლებლობა. ანუ მან გააკრიტიკა ამ ხელისუფლების მიდგომა იგივე მოსამართლეების დანიშვნასთან დაკავშირებით, მოგეხსენებათ, ახალი მოსამართლეები უბადოდ გაამწესეს რამდენიმე დღის წინ, იმის მიუხედავად, რომ მიშელის შეთანხმება მოიცავდა იმას, რომ უნდა შეჩერებულიყო ეს პროცესი, ვიდრე არ დაზუსტებოდა, არ შეიცვლებოდა მოსამართლეების შერჩევის წესი. და არ გაიმართებოდა ფართო დისკუსია ამ საკითხზე, თუმცა არც დისკუსია გამართულა და არც წესი შეცვლა მოსამართლეების შერჩევის წესში და ამის მიუხედავად მოსამართლეების შერჩევის პროცესი გაგრძელდა. საკმაოდ ბევრი მოქალაქეა აქ შეკრებილი სასტუმრო შერატონთან. სამოქალაქო ორგანიზაციის წარმომადგენლები, ჟურნალისტები, პოლიტიკური პარტიები, მათი მხარდამჭერები, მოქალაქეები, ისინი შეიკრიბნენ ევროკავშირის დროშებით, ხედავ ასევე საქართველოს დროშას, მოლდოვას, უკრაინის დროშებს. მოგეხსენებათ ამ საერთაშორისო კონფერენციას ესწრებიან უკრაინის და მოლდოვას პრეზიდენტები, ასევე ევროსაბჭოს პრეზიდენტი შარლ მიშელი. ჩვენ ევროპა ვართ. თქვენი გზავნილი ასეთია. რატომ ფიქრობთ, რომ ევროპა ვართ? ჩვენ ევროპელები ვართ თავიდან. რაც ქართველები არსებობენ.
რაში გამოიხატება ეს? ანუ ჩვენი ღირებულებები იყო ევროპული? სიტყვები და აჯდები შეჭარი, იმუშავება და თავისუფლად. თავში რომ დამეზაგატყავე არ შეშინდა. ანუ ჩვენ გქონდა ისტორიულად ევროპული ღირებულებები, თქვენ ამას ამბობთ. სად ხედავთ ამაში, რაში ჩანდა მაგალითად? და დღეს ფიქრობთ, რომ ეს ევროპული არჩევანი არის საფრთხეში? საფრთხეშია. რატო ფიქრობთ, რომ საფრთხეშია? რატომ აჩვენებს ლექსოს შემთხვევა, ოპერატორის უბედური შემთხვევა, იმას, რომ რეალურად დემოკრატია არის საფრთხეში ამ ქვეყანაში? ლექსოს გამოკრებით 52-ია. კი. იგენის გამეტებული იყო სასიკვდილო. ხვალ ზეგ რა იქნება, თუ არ იქნება თავის დონეზე, ყველას გაგვიჩუშებები თავს. ზოგ თვალს ამოუგებენ, ზოგ დაასახიჩებენ. რატომ დაისხნენ თავს ამდენ ჟურნალის ერთად? თქვენ რას ფიქრობთ? რატომ მოხდა ესეთი აგრესიის შედეგი? სიბნელეში რო არაფერი არ გესწრებოდა, არაფერს არ ხედავდა. ანუ თქვენ ფიქრობთ, რომ ეს არ იყო რაღაც კონკრეტული აგრესიული ჯგუფის შეტევა, არამედ ეს იყო მიზანმიმართული აგრესია? რატო ფიქრობთ, რომ დაგეგმილი იყო? ელგეტესის ვაფშე არ ჩატარებული. პირველი ეცენ იმას კარვეს იქანა პარლამენტის ის დაშალეთ და მე მიყვეს 20 ლოკაცია იყო, ეს თუ იცოდე პოლიცია რა დაახერხა. არ რამდენი არჩევს უკვე ასე დაეყელებია ხე. ანუ ახლა ამდენი პოლიციელიცაა, ხო? ანუ ამდენი პოლიციელი რო ყოფილიყო იმ აქციაზე, ის არ მოხდებოდა ის ძალადობის შემთხვევები. ანუ შეგიძლიათ არ გავუშვეს პოლიციელები აქციაზე? ან მოწოდებები რო არ ყოფილიყო, მოუწოდებები. ვისი მოწოდებები, პრემიერის? ყველა მოუწოდება გავაი. მადლობა, მოქალაქის მოსაზრება მოვისმინეთ ჩვენ ახლა, ჩვენი ევროპა ვართ და მოქალაქეც ამბობს, რომ საფრთხეშია დღეს დემოკრატია და ამას აჩვენებს ამ ტრანსპარენტის ერთ-ერთ კუთხეში გაკრული ლექსო ლაშქარავას სურათი. ეს არის ოპერატორი ტევპირველის, რომელიც დაიღუპა რამდენიმე დღის წინ. მას 5 აპრილის აქციაზე მიაყენეს სწორედ ეს დაზიანებები, მას ფიზიკურად თავს დაესწრნენ ძალადობრივი ჯგუფები. თუმცა გარდაცვალების სუსტი მიზეზი ამ დროისთვის ჯერჯერობით უცნობია, რადგანაც ექსპერტის კონკრეტული დასკვნა არ არსებობს. მაგრამ ფაქტია, რომ ამ კონკრეტულ ოპერატორს დაესწრნენ თავს თან ძალიან მძიმე ფორმით და დაზიანებები მიიღო კიდევ 52-მა ჟურნალისტმა 5 აპრილის აქციაზე. კი, კიდევ ერთი ოპერატორი არის მძიმე. მადლობა. ასეთი განწყობა და გზავნილები აქვთ აქციის მონაწილეებს. მე კიდევ ერთხელ გაჩვენებთ სურათს, თუ რა მოცემულობა ეხლა აქ, სასტუმრო შერატონთან. ერთ მხარეს არიან მობილიზებული სამართალდამცველები, პოლიციელები, ხოლო მეორე მხარეს არიან აქციის მონაწილეები, სამოქალაქო ორგანიზაციის წარმომადგენლები, ჟურნალისტები, ასევე პოლიტიკური პარტიები და მათი მხარდამჭერები. მათ სხვადასხვა გზავნილი აქვთ ევროპელ პარტნიორებთან, თუმცა მთავარი მოთხოვნა არის ხელისუფლების პოლიტიკური პასუხისმგებლობა 5 აპრილის მოვლენებზე, როცა ჩვენ ვნახეთ ძალადობრივად დაშლილი საპროტესტო აქცია და მიზანმიმართული აგრესია და ფიზიკური თავდასხმა ჟურნალისტებზე. დღეს ბათუმში საერთაშორისო კონფერენცია იმართება. კონფერენცია რამდენიმე წუთის წინ დაიწყო. ეს არის საქართველოს ევროპული არჩევანი. საერთაშორისო კონფერენციას ესწრებიან უკრაინის და ასევე მოლდოვას პრეზიდენტები, ასევე ევროსაბჭოს პრეზიდენტი შარლ მიშელი. დღეს შარლ მიშელი შეხვდა ამ კონფერენციის დაწყებამდე საპარლამენტო ოპოზიციის ლიდერებს, ასევე საქართველოს პრემიერის და ასევე შარლ მიშელის და პოლიტიკური ოპოზიციის ლიდერების პოზიციები თქვენ შეგიძლიათ ნახოთ ჩვენს ვებგვერდებზე ბათუმელი ბიჯი და ნეტგაზეთი G. ნახოთ როგორ განვითარდება პროცესები. ჩვენ
ვადევნებთ თვალს ამ პროცესს, მათ შორის კონფერენციას და მოგაძლევთ ინფორმაციას როგორც ამ აქციის შესახებ, ასევე იმაზე თუ რა გამოხმაურება ექნება ამ აქციას კონფერენციის მონაწილეებში, კონფერენციის მონაწილეთა და ლიდერებს ჩვენ ველოდებით მედიის სივრცეში, რომელიც მოწყობილია ამ სასტუმრო შერატონში, ჩვენ ვერ ვესწრებით თავად კონფერენციას, სწორედ პანდემიის მიზეზით, ამ მიზეზით ჰიბრიდულ რეჟიმში იმართება ამ შემთხვევაში ეს კონფერენცია, რომელიც რიგით მე-17-ია. კონფერენცია საქართველოს ევროპული არჩევანი იმართება ბათუმში, რომელიც დღეს დაიწყო რამდენიმე წუთის წინ 3 საათზე. დღეს ამ კონფერენციას ესწრება როგორც უკრაინის, ასევე მოლდოვას პრეზიდენტები და ესწრება ასევე ევროსაბჭოს პრეზიდენტი შარლ მიშელი. ჩვენ მოგაძლევთ განახლებულ და სანდო ინფორმაციას იმაზე, თუ რა ხდება ბათუმში, მათ შორის ამ კონფერენციაზე და რა განცხადებები და შეფასებები გვექნება ამ აქციის შესახებ. დიდი მადლობა ყურადღებისთვის. მე ჟურნალისტი ჯაბანანიძე ვარ, ეს ბათუმელების ლაივი იყო. დაგიბრუნდებით დროებით.